იმერეთის სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციაში მუნიციპალიტეტების გრძელვადიანი განვითარების დოკუმენტების შემუშავების პროცესის ფარგლებში სამუშაო შეხვედრა გაიმართა. განიხილეს დოკუმენტების შემუშავების ეტაპები, მეთოდოლოგიური ჩარჩო, სტრუქტურა და ფორმატი. ყურადღება გამახვილდა მონაცემებზე დაფუძნებული დაგეგმვის მიდგომაზე, რათა თითოეული მუნიციპალიტეტის სტრატეგია ემყარებოდეს რეალურ სოციალურ-ეკონომიკურ სურათს, განვითარების საჭიროებებსა და არსებულ პოტენციალს. სამუშაო შეხვედრაში მონაწილეობდნენ იმერეთში სახელმწიფო რწმუნებული ლევან ზალკალიანი, რეგიონული განვითარების მინისტრის მოადგილე ზურაბ იაშვილი, სამინისტროს რეგიონული და მთის განვითარების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გიორგი დიდიძე, იმერეთის სახელმწიფო რწმუნებულის პირველი მოადგილე მამუკა ხიმშიაშვილი, მოადგილეები, იმერეთის მუნიციპალიტეტების მერები და სამუშაო ჯგუფის წევრები. ფერებიდან ჩაცმულობიდან გამომდინარე, რაღაც გაზაფხულის იასამნის ფერებშია და ვფიქრობ ლილიანა დავარქვა. თქვენ წინაშე დაიბადა ლილიანა. ჩემი გოგონები იბადებიან წიგნებიდან, ფილმებიდან, ხანდახან უბრალოდ ფერებიდანაც კი. აი როგორ განწყობაზე ვარ, წელიწადის რომელი პერიოდი არის, აი მაგალითად ლილიანამ გაზაფხული შემოიტანა. იასამნისფერი გოგონა არის და ამიტომაც შეუსწავლამე ეს სახელი. ბევრი უკვე ასე ვთქვათ, ჩემი თაყვანისმცემელი თვითონ მაწვდის ხოლმე იდეებს, მაგალითად ახლა სამომავლო გეგმებში დედოფალი მარგო, მყავს ასევე მადამ ბოვარი და ძალიან ბევრი ლიტერატურული გმირი არის და ვფიქრობ, რომ მომავალში ნელ-ნელა ისინი დაიბადებიან. ჩემი დატვირთული გრაფიკიდან გამომდინარე, ვცდილობ, რომ მაინც გამოვნახო დრო ქსოვისთვის. გააჩნია რამდენი თავისუფალი დრო მაქვს. შეიძლება ერთ დღეშიც კი დავასრულო რომელიმე ნამუშევარი, ზოგიერთი კი შეიძლება ძალიან გაიწელოს დროში. ხელსაქმე ბავშვობიდან მაინტერესებდა და ერთ დღესაც შევქმენი თოჯინის კაბა. მაშინ როგორც ბავშვი ესე ვერთობოდი და აი ახლა უკვე ჩემს ასაკში ეს უკვე სათამაშო აღარ არის. თითოეულ ჩემს თოჯინას აქვს თავისი სახელი, თავისი ისტორია აქვს. და მასალის მოძიება არ არის რთული, ჩვენს ქალაქშიც იყიდება ძაფები. დიდ ქალაქებში ყველგან არის ფაქტობრივად და ხშირად მარაგს მაქვს ხოლმე, ვცდილობ რომ ბევრი შევიძინო, რომ ცოტა დიდხანს მეყოს და ესე თითოეული ამ მარყუჟიდან შემდეგ ვცდილობ რომ ესეთი რაღაც კაბები შევქმნა ხოლმე. ამაყეთ სიამოვნება, უდიდესი სიამოვნება, ხშირად მეკითხებიან ხოლმე, ხომ არ გაყიდდი. ვერ შეველევი, იცით, იმიტომ რომ თითოეულში აი ესეთი იმდენი შრომა მაქვს ჩადებული და აი უკვე დასრულებული ნამუშევარს ჩემთვის იმდენად დიდი სიამოვნება მოაქვს, რომ ვერ შეველევი. სამომავლოდ შეიძლება ესეთი ლიტერატურული გმირების ხაზი, ესეთი სერია შევქმნა ერთგვარი ახალი კოლექცია გოგონები წიგნებიდან. ესეთი ქართველი არისტოკრატები ხალები გამოჩნდებიან. ვეცდები რომ გამოჩნდნენ. აი უკვე მაქვს ესეთი შემოთავაზება მერი შერვაშიძე რომ შევქმნა და ვეცდები რომ გავამართლო ჩემი თაყვანისმცემლების მოლოდინი და შევქმნა ქართველი გმირებიც. ჩემი ნამუშევრების რაოდენობა რამდენიმე ასეულს აღწევს. წლები მიდის და ჩემი გემოვნებაც იცვლება, რა თქმა უნდა, ბავშვობის რაღაც ნამუშევრები აღარ მომწონს ხოლმე, მაგრამ მაინც ვინახავ როგორც აი პირველი ნამუშევარი მაგალითად შენახული მაქვს და აი დროთა განმავლობაში იცვლება ჩემი გემოვნება, ჩემი შეხედულებები, იდეები და ვცდილობ რომ სულ ახალი და რაღაც ისეთი შემოვიტანო ხოლმე ჩემს ნამუშევრებში. და ექსტრემალიც ვარ, სისწრაფე მიყვარს, ცურვა ძალიან მიყვარს. ფრენა პარაპლანი, დელტაპლანიდან მიყვარს ძალიან და ველოსიპედით სულ დავდივარ ხოლმე. უფრო
ლამაზია ველოსიპედსაც ათვალიერებ განსაკუთრებით ახლა ვცდილობ ხოლმე რომ ეს მთებში ავიდე ხოლმე და იქავრობა დავათვალიერო ხოლმე ველოსიპედს. ესეც გარკვეული შთაგონების წყარო არის ჩემთვის. ტელეფონით ვიღებ ხოლმე ძირითადად აი სადაც გავდივარ ხოლმე თუ რაღაც დავიჭირე რაღაც ლამაზი კადრი ვიღებ ხოლმე და ამითაც ვცდილობ ხოლმე რომ ვასიამოვნო ჩემს მეგობრებს და ახლობლებს. ძალიან ბევრი ძაღლი მყავს. მათი რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. ეს სამწუხაროა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენს რაიონში მართლაც გაუსაძლისი მდგომარეობა არის. ძალიან ბევრი უპატრონო ძაღლია და ხალხის შეგნებაც ჯერ ვერ მივიდა სამწუხაროდ იმ დონემდე, რომ ძაღლი ჩვენი მეგობარია. ამ დონემდე ჯერჯერობით ვერ მივიდა. და ვუძლებთ შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ ძალიან რთულია ამდენი ძაღლის მოვლა, დილას ადრიანად ვდგებით ყველანი, არა მარტო ჭამა და ასმა არ არის მხოლოდ. ზოგს რაღაც პრობლემა აქვს, იქ ჭიის წამალი უნდა მისცე, იქ უნდა დავარცხნო, უნდა დაბანო და ასე შემდეგ. სულ ახლახან ავიყვანე ქუჩიდან ჰასკი, დამყვებოდა ხოლმე ეს ძაღლი ქუჩაში და გაქრა ერთი პერიოდი და ინერვიული მეთქისად როგორ და როგორც ჩანს გაუსტერილებიათ და აი ისეთ საშინელ მდგომარეობაში იყო, აი რომ შევხედე, გული დამეწვა. მოვიყვანე და მკურნალ. მე ვარ ექიმი რადიოლოგი, მუშაობ კლინიკა ფერომედსა და ჯეოჰოსპიტალში კომპიუტერულ ტომოგრაფიულ განყოფილებაში. ამასთანავე ვითავსებ ეხოსკოპიას, ძირითადად ვაკეთებ დოპლეროგრაფიას, ეს კისრის სისწარღვები, თავის სისწარღვები, ქვედაკიდურის სისწარღვები და სხვა ტიპის ეხოსკოპიურ გამოკვლევებსაც ვაკეთებ ხოლმე, ვითავსებ კომპიუტერულ ტომოგრაფიასთან ერთად. ჩემთვის საუკეთესო განტვირთვის საშუალება არის ხოლმე, აი დაძაბული დატვირთული სამუშაო დღის შემდეგ, როდესაც მე ვგსოვ ხოლმე, ეს არის საუკეთესო განტვირთვის საშუალება ჩემთვის. ბუნებრივია, რომ განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იქნება სახალხო დამცველის მხრიდან ინტერესიც ამ პროცესთან მიმართებაში და ვფიქრობ, რომ დღევანდელ შეხვედრაზე ბევრი ისეთი მნიშვნელოვანი რამ ითქვა, ინფორმაცია იქნა გაზიარებული, თუ როგორია სამომავლო ხედვა, სამომავლო გეგმები გადამოწმების პროცესთან დაკავშირებით. რასაკვირველია, ყველასთვის გასაგებია, მათ შორის ბუნებრივია სახალხო დამცველისთვისაც, რომ ეს პროცესი აუცილებლობით ნაკარნახებია, რომ წარიმართოს, შესაბამისად, რომ ბაზა სწორად ასახავდეს სრულად ინფორმაციას იმის შესახებ, თუ ვინ რამდენად სწორად ექვემდებარება რეგისტრაციას, შესაბამისი შემწეობის მიცემას და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე ეს ერთის მხრივ და მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, ეს პროცესი უნდა წარიმართოს იმგვარად, რომ ადგილი არ ჰქონდეს რაიმე ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც შეიძლება უარყოფით გავლენას ახდენდეს რომელიმე ცალკეულ კონკრეტულ შემთხვევაში რომელიმე პირის უფლებას. მნიშვნელოვანი შეხვედრა მქონდა ბატონ მიხეილთან, საკითხი ეხებოდა სოციალურ დაუცველთა პროგრამასთან დაკავშირებულ სამომავლო რეფორმას. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მაგალითად სახალხო დამცველს ხშირად მომართავენ ადამიანები და წუხან ხოლმე იმაზე, რომ განცდა აქვთ, რომ უსამართლო არის მეთოდოლოგია, იმსახურებენ სოციალურ დაუცველთა ბაზაში ყოფნას, იმსახურებენ დახმარებას, თუმცა ამას ვერ იღებენ. მეორეს მხრივ გვაქვს შემთხვევები, როდესაც მართლა ადამიანებს აქვთ საკმაოდ სოლიდური შემოსავლები და ისინი მაინც არიან რატომღაც ამ ბაზაში ჩარჩენილები. ეს უსამართლობა უნდა გასწორდეს და მიიღოს რეალურად დახმარება იმან, ვისაც ეს საჭიროება, ხოლო ვინც უკვე ამოსული არის სიღარიბიდან, რა თქმა უნდა, ის ამ ბაზაში აღარ უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს პროგრამა არსებობს იმისთვის, რომ დაეხმაროს ყველაზე მოწყვლად ჯგუფს.